ბაკო, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და მონაწილეობისთვის. უნდა ვისაუბროთ მედიკამენტების და წამლების ხელმისაწვდომობაზე. საინტერესოა კონკრეტულად ეს თემა, რატომ გახდა პრიორიტეტული მოძრაობისთვის. პრინციპში ეს არის ერთ-ერთი შავი ხვრელი ქართული ეკონომიკის, რომელიც ძლივს გამომუშავებ მოსახლეობის ძლივს გამომუშავებულ ფინანსებს ერთეული ადამიანებისკენ მიმართავს. წამლები არ არის მოკლედ, შეგვიძლია ესე დავიწყოთ, რომ წამლებზე ხელმისაწვდომობა კი არ არის მხოლოდ პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ წამლებზე დანახარჯი ქართულ ოჯახებს აღარიბებს. ეს ის კიდევ უფრო ზუსტად, ეს მხოლოდ ის კი არ არის, რომ მოსახლეობას უჭირს წამლების ყიდვა, არა. როგორც კი ქართულ ოჯახს უდგება საჭიროება მედიკამენტების ყიდვის, ეს შესაძლოა დაკავშირებული იყოს ოჯახის გაღარიბებასთან. ამაზე მაგალითად ლაპარაკობს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ანგარიში, რომელიც ამბობს, რომ ყოველი 6 ოჯახიდან ერთ ოჯახს წამალზე კატასტროფული, გამაღარიბებელი დანახარჯი აქვს. ეს რო წარმოვიდგინოთ, რას ნიშნავს, ხო? არსებობს ოჯახი, რომელიც როგორღაც ახერხებს გადარჩენას, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არ არის მინიმალური ხელფასი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არ არსებობს სოციალური უსაფრთხოების სისტემა, როგორ წარმოვიდგინოთ, რომ როგორღაც ახერხებს გადარჩენას, მასწავლებელი, ექთანი, ტაქსის მძღოლი და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი ასეთ ოჯახს უხდება საჭიროება, უჩნდება საჭიროება წამლების შეძენის, ეს ოჯახი დგება გამაღარიბებელი დანახარჯისკენ, ანუ ეს ოჯახი ღარიბდება. ეს კიდევ უფრო მეტად რო გამართოთ, ნიშნავს რას? ეს ნიშნავს, რომ გაღარიბებული ოჯახი საბოლოოდ ეკიდება სახელმწიფოს, ანუ ის იძულებულია უკვე ჩაერთოს რაღაც იმ საოცრად და მიიღოს ის ძალიან ცირე ბენეფიტი, რომელსაც სახელმწიფო უკიდურესად გაღარიბებულ ოჯახებს აძლევს. ბათუმის ქუჩებში მოქალაქეებს ვკითხეთ, თუ სად და რა ფასად ყიდულობენ მედიკამენტებს, ასევე ისიც კმაყოფილი არიან თუ არა შეძენილი წამლების ხარისხით. წნევის არის, ტკივილგამაყუჩებელი, ყველანაირი. ეხა მე ჩიყვის პრობლემები მაქვს და საგრძნობად, აი გაორმაგებული კი არა, გასამაგებული. მე თურქეთში გადავდივარ, იქ ყიდულობ წამლებს. აი ეს წამლები უკეთესია ვიდრე აქაური წამლები. თურქეთში მუშაობ და იქიდან ვაგზავნებ წამალს. ფასის და ხარისხის გათვალისწინებით თუ რა განაპირობა? ხარისხი არა, რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ფასია და მერია ალბათ ხარისხის ჯობია. ხო, ხარისხის ჯობია. არის მეზობელ ქვეყნებში უფრო დაბალია ფასები, მაგრამ ალბათ ეს ჩვენი არ ვიცი რისი ბრალია, რას დავაბრალო ახლა. ფასები ყველგან აზეულია, საზოგადოებრივი ის მიხედვით და ყველაფერი მოწყობილი. მე წილად ახლა ანტიბიოტიკის მოიხმარ საქართველოს გამაყუჩებელი შეიძლება ითქვას. აი ნორმალური ფასები როგორც არის სხვა ქვეყნებში, ევროპის სხვა ქვეყნებში წამლის ფასი ნორმალური მისაწვდომი ხომ? ისე რო იყოს ჩვენთანაც. მით უმეტეს ასეთი დაბალი შემოსავლების ქვეყანაში ხელფასები თუ რამე ყველაფერი დაბალია. და რატომ არ უნდა გქონდეს ჩვენ საქართველოში იმის საშუალება რომ შევიძინოთ წამალი? ვაგრძელებ საუბარს ვაკო ნაცვლიშვილთან. ერთგვარად რო განმარტოთ და უკვე აღხსნათ ის ფაქტორი, თუ რატომ ღირს წამლები ჩვენთან ძვირი. საქართველოში წამლები კატასტროფულად, ათოლოგიურად ძვირი ღირს იმიტომ, რომ სახელმწიფო გარიგებულია ფარმაცევტულ მაფიასთან. საქართველოში გაბატონებული იდეოლოგია გვეუბნება, რომ ის რაც კარგია ბიზნესისთვის, კარგია ყველა დანარჩენისთვის. ამიტომ კითხვა იმის შესახებ, რომ სახელმწიფო რატომ არაფერს აკეთებს? უпростоრად სახელმწიფო რატომ აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ფარმაცევტულ მაფიამ გააგრძელოს საქართველოს ძარცვა? პასუხი ამაზე არის ის, რომ იმიტომ რომ არის გარიგებული. ფარმაცევტული მაფია და ჩვენი მთლიანი პოლიტიკური კლასი არიან ერთმანეთთან შეზრდილი. ჩვენ ერთი მხრივ ყავს Global Pharmy, ფარმაცევტული კომპანია, რომელიც არის ქართული ოცნების წევრის ტონობულაშვილის საკუთრებაში და რომელიც თავის მხრივ არის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ქართულ ბაზარზე. მეტიც, სწორედ ამ კომპანიას ეკუთვნის, ეს კომპანია ფლობს დომინანტურ მდგომარეობას, როგორც ამბობენ, ანუ ყველაზე დიდ
ძალაუფლებას ფარმაცევტულ სექტორში კონკრეტულ წამლებზე. მეორე მხრივ ყავს PSP, რომელიც ეკუთვნის ოქრიაშვილს, რომელიც მოძრაობს, ასე ვთქვათ, ხან თავრობაშია, ხან ოპოზიციაშია, ჯერ ნაციონალურ მოძრაობაში იყო, შემდეგ ქართულ ოცნებაში იყო, ახლა ისევ ნაციონალურ მოძრაობაშია. ყავს, რა თქმა უნდა, დღეს ყველაზე დიდი მოთამაშე, ეს არის GPC და ფარმადეპო, ეს გაერთიანებული ევექსის კლინიკების ქსელთან, რომლის ხელმძღვანელიც გამყრელიძე გახლავთ, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ოჯახის წევრი. ასე რომ აქ არსებობს გადახლართვა პოლიტიკურ კლასსა და ფარმაცევტულ მაფიას შორის. საქართველოში წამლების სიძვირე და ხელმიუწვდომლობა ერთი მხრივ სააფთიაქო ქსელებსა და მეორე მხრივ ჯანდაცვის სფეროს პრივატიზაციას უკავშირდება. ბექა ნაცვლიშვილი, ყოფილი პარლამენტარი, პრევარი გაგიზიარებთ ინფორმაციას სფეროს რეგულირების მექანიზმებისა და საბაზრო პირობებზე მორგებული ჯანმრთელობის შესახებ. ყველა არის პოლიტეკონომიური ხასიათის, ანუ რეალურად ჩვენ ვიკვლევთ, თუ ვინ მოიგო ჯანდაცვის სფეროს პრივატიზაციის შედეგად, ანუ მოიგო საზოგადოებამ, მოიგეს პაციენტებმა, თუ მოიგეს რაღაცა კონკრეტულმა კომპანიებმა. საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ, რომ მოიგეს კონკრეტულმა დიდმა, ესე იგი, სამედიცინო კომპანიებმა და წაგებული დარჩა საბოლოო ჯამში როგორც სახელმწიფო, ისე საზოგადოება. თქვიან, სამედიცინო სფერო არ არის ბაზარი. ანუ მარტივად რო თქვა, სამედიცინა არ ექვემდებარება მარტივი ბაზრის პრინციპებს. ეს არ არის თქვა ლობიო, რომელიც თავის ბევრ ადამიანს აკვდა ბაზ გამოტანილი ხო ბაზარში რომ მივდივარ და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ, ან ვიცოდეთ რომელი ლობიოა კარგი ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს გამოცდილება გქონდეს, იმიტომ რომ მედიცინაში ჩვენ ვართ მინდობილი ელემენტარული ექიმს, ხო, ანუ ექიმი რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, შესაბამისად ჩვენ მას უნდა დავუთქვემდებაროთ. აქედან გამომდინარე მინდა ესეთი საბაზრო პრინციპები, კლიენტ მედიცინა არ ექვემდებარება, ჯერ ჩვენ არ ვიცით როდის დაგჭირდება, ეს ლობიოს მაგალითი რო გავაკეთებ. ლობიოზე ვიცით, ხო, რომ გადავწყვეტ, რომ მაგალითად მოგვინდება ლობიოს მოხარჩო, ხო? მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით როდის დაგჭირდება მაგალითად რაიმე ოპერაცია, ან არ ვიცით თავი როდის აღჭირდება, ან ხელი როდის აღჭირდება, ანუ ამ ხარჯების წინაშე როდის დავდგები. და მეორე ელემენტარული ეგი იგივე ლობიოსთან მიმართებაში რაღაცა გამოცდილება არსებობს, მაგრამ მედიცინასთან მიმართებაში, აი როგორც მაგალითად მანქანა რო გაფუჭდება და შესაკეთებლად მივდივართ და მინდობილი ვარ ხელოსანს, დაახლოებით იგივენაირად არის, ხო? ჩვენ ხო პროფესიონალები არ ვართ, საიდან უნდა ვიცოდეთ, თქვა, წორ გადაწყვეტილებას იღებს თუ არა ექიმი, ხო? ჩვენ რაც მინდობილი ვართ. აქედან გამომდინარე, წმინდა საბაზრო პრინციპი, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემა ვერ იმართება და არ იმართება. დედამიწაზე ეს ესე არ ხდება, არსა. მაგრამ ჩვენ აი ეს რადგან ვიყავით დიდი ექსპერიმენტის ნაწილი, და ვარ კიდევაც, ეხლაც გრძელდება ეს ექსპერიმენტი. შესაბამისად, ასე იგი, ჩვენი ჯანმრთელობას დაუქვემდებარეს ბაზარს და ანუ მიანდეს, თქვათ, კეთილსინგისიერებას, თქვათ, ერთეული ადამიანებს, ხო? და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ რეგულაციების არარსებობა, ამ საბაზრო პრინციპებზე დაფუძნება ამ ყველაფრის გამოიწვია ფლიანად, ხო? იგივე მედიკამენტების როგორც გამოწერაზე, ისე შესაბამისად ფასებზე უარყოფითი გავლენა. ნახეთ მედიკამენტების ბაზარი როგორ ფუნქციონირებს. რაც უფრო დიდია შესაბამისად ერთი, თქვათ, სხვილი მომხმარებლის მიერ მოთხოვნა რომელიღაცა მედიკამენტზე, მიწოდების თვალსაზრისით მით უფრო იაფია ფასი. ანუ ჩვენ რო ვიყოთ ძალიან დიდი ქვეყანა და შესაბამისად რო მოთხოვნა გქონდეს რაღაცა კონკრეტულ ჩამონათვალზე მედიკამენტების, ჩვენ ბევრად უფრო იაფად მივიღებდით ამ მედიკამენტებს, მაგრამ რადგან ვარ პატარა ქვეყანა და ამ პატარა ქვეყანაშიც ექსკლუზიური უფლებებით არიან აღჭურვილი კონკრეტული ფირმები, კონკრეტული მონოპოლიური ფირმები, შესაბამისად შემოტანის ფასი ისედაც ძვირია და აქედან გამომდინარე კიდევ წარმოიდგინეთ უკვე ადგილზე უკვე ადგილობრივი მონოპოლიების ფასნამატი, ამიტომ მედიკამენტების ფასი ქვეყანაში ძალიან მაღალია. თავი გამოსავალი არის თვითონ შეხდეს და გახდეს შენ წყიდველი მედიკამენტი, ხო? ანუ ამ ნაწილის ნაციონალიზაცია. გესმით? და როდესაც ქვეყანა უკვე თვითონ გახდება, ანუ სახელმწიფო გახდება შემწყიდველი და აფთიაქებს დარჩება მხოლოდ და მხოლოდ მათი ბაზარზე ჩვეულებრივად დაყიდვის უფლება, მაშინ შესაბამისად უკვე ჩვენ, ანუ საბითუმო თვალსაზრისით, მედიკამენტებს ბევრად უფრო იაფად მივიღებთ.
და შესაბამისად უკვე საცალო მიმართულებითაც ბევრად უფრო იაფად შევთავაზებ. ხო? აუცილებლად უნდა გამიმიჯნოს დისტრიბუცია ან და შესაბამისად საცალო ვაჭრო. ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი კომპანიის ხელში იყოს, როგორც შემოტანა წამლების, ისე შესაბამისად მათი საცალო ხელში ჩასვები, ხო? მე არ ლაპარაკობ ამ შემთხვევაში, რომ თქვა თვითონ აი აფთიაქი რაც არის, ხო? საცალო სავაჭრო ობიექტი. მათი პრივატიზაცია არ უნდა მომხდარიყო, როდესაც პრივატიზაციას ვაკრიტიკებ. არამედ არ უნდა მომხდარიყო მათი შერწყმა ერთმანეთთან, ხო? ესე იგი დისტრიბუციისა და ამ აფთიაქების, ხო? რეგულაციები დაწესდეს გარკვეული თვალსაზრისით უკვე ფასებზეც, რიგ მედიკამენტებზე, რომელიც არის თქვა ძალიან ისეთი ხშირი მოხმარების ან ქრონიკული დაავადებების მედიკამენტები, პირველადი ჯანდაცვა სანამ არ განვითარდება. მანამდე სხვა საკითხებს უბრალოდ არ მოევლება და პირველადი ჯანდაცვა იმიტომ არ ვითარდება, რომ ეს დიდი, ესე იგი ფაზე იგი სამედიცინო კომპანიების ინტერესში არ შედის, იმიტომ რომ პირველად ჯანდაცვაში ფული არ იშოვება. პირველ ჯანდაცვა რო განვითარებული იყოს ამდენი მედიკამენტების დანიშვნის და ამ სიძვირის მედიკამენტების დანიშვნის საჭიროება ხო არ იქნებოდა, იმიტომ რომ პირველ ჯანდაცვა რატო გჭირდება და პრევენციული მედიცინა, იმიტომ რომ პრევენცია მოხდეს იმ უკვე ძალიან ძიმე ესე იგი დაავადებების, ქრონიკული დაავადებების, რომლის წინაშე შეიძლება ადამიანი დადგეს, ხო? ჩვენ უკვე ნახეთ, სახელმწიფომ უკვე თავისი პირით თქვა, კონკურენციის სააგენტოს პირით თქვა, რომ საქართველოში არსებობს წამლები, რომლებიც 1000%-იანი ფასნამატით იყიდება. არსებობს წამლები, რომელიც 900, 800, 400, 300%-იანი ფასნამატით იყიდება. სახელმწიფო არ არეგულირებს წამლის ფასს. ჩვენსავე რეგიონში რო ჩავხედოთ, უკრაინაში, თურქეთში და თურქეთზე ალბათ ცალკე უნდა ვილაპარაკოთ, მოლდოვაში, აზერბაიჯანში, ცენტრალური აზიის ქვეყნებში ყველგან მოქმედებს წამლის ფასის რეგულირების ერთ-ერთი მოდელი მაინც. საქართველო არის განუნაკლისი და მოსახლეობის უდიდეს ნაწილს ფარმაცევტული მაფიის საჯიჯგნად ტოვებს. მეორე მიზეზი არის ეგრეთ წოდებული ესეთი რაფინირებული ტერმინით, რომ ვთქვათ, არაეთიკური მარკეტინგი. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი მიდის ექიმთან. ხო? ადამიანი მიდის ექიმთან, იმიტომ რომ ჭირდება დახმარება. მიდის ექიმთან, მაგრამ ექიმის კაბინეტში როცა შედის, ამ ექიმს აქვს სხვა ინტერესი. მას აქვს არა პაციენტის გამოჯანმრთელების ინტერესი, ანუ ის ინტერესი, რომელიც პაციენტს აქვს ექიმთან მისვლისას, არამედ აქვს ინტერესი, რომ გამოუწეროს ის წამლები, რომელშიც ფარმაცევტული მაფია მას ფულს უხდის. სიტუაცია არის შემდეგი. ესე იგი, 2007 წლიდან იწყება სავადმყოფოების, კლინიკების პრივატიზაცია, გაკერძოება, კერძო მფლობელობაში გადასვლა და ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ რამდენიმე ან 2000-ული ან 3000-ული კლინიკა გაკერძოდა. ეს იყო მასშტაბური, შეიძლება ითქვას, უპრეცედენტო პრივატიზაციის ტალღა, რომლის შედეგადაც ქართული საავადმყოფოების კლინიკების 85% აღმოჩნდა, 85% ან კიდევ მეტი, ზოგი მეტრი წუსაც ასახელებს, ხო, ეს კვლევები, რომელიც არსებობს, აღმოჩნდა კერძო მესაკუთრეების ხელში. ეს კერძო, ამ კერძო მესაკუთრეების, კერძო მესაკუთრეები თავის მხრივ ყველანი თითქმის ფლობენ ფარმაცევტულ კომპანიებს. PSP, Aversi, GPC და Pharmadeto თავისი უზარმაზარი ევექსის ქსელით, ხო? ისინი თანფლობენ საავადმყოფოებს. შესაბამისად, ისინი ამ ექიმებს აიძულებენ, რომ გამოწერონ ის წამლები, რომლებიც პაციენტს არ ჭირდება. ან გამოწერონ ერთი და იმავე მოქმედების, ერთი და იმავე კლინიკური მოქმედების წამლები, რომლებიც პაციენტებს არ ჭირდებათ. მედიკამენტების სიძვირის გარდა მოქალაქეები კიდევ ერთი მწვავე პრობლემის წინაშე დგანან, ეს დეფიციტია. ხშირად მთელი რიგი სახეობის წამლების ყიდვა საქართველოში ფიზიკურად შეუძლებელია. შესაბამისად ოჯახებს უწევთ სხვადასხვა გზით ჯერ წამლების მოძიება, შემდეგ კი მარაგის შევსება. ქრისტინეს ამბავი მთელი სიმძაფრით აჩვენებს ამ მაგალითს. მე ვარ ქრისტინა გოგიტიძე, 34 წლის, სამი შვილის დედა. სამი შვილიდან ერთ-ერთს აქვს არის შუშუმოპირი, 12 წლის ანა, რომელსაც აქვს უიშვიათესი დაავადება, რეტის სინდრომი.
და რომელიც საჭიროებს ძალიან ბევრ გამოკვლევებს, მედიკამენტებს და ჩავიყვანე თურქეთში ნევროპათოლოგთან და იმან გამოგვიჭერა ისეთი მედიკამენტები, რომელიც საქართველოში არ იშოვება. მიწევს ყოველდღიურად, ანუ თვეში მარაგს, მარაგი ჩამომაგვს ხოლმე ერთი თვის მარაგი. ისეთი წამალია, რომ ჩაუგდო დღეში ან ერთი აბი, ან საერთოდ დრო არ მივცე, ანუ ეგრევე დაეწყება ეს ეპილეფსიური შეტევები. თუ გავითვალისწინებთ პანდემიას, აი ყველა ხო აი შეძრულები ვართ ამ პანდემიით, შიშით, აი როგორც კი ბავშვს რაღაცა სიმპტომი ექნება, ან ხოლის, ან სიცხის, ეგრევე აფთიაქში მირბიხარ, ეხა ბუნებრივია, ხო, დედათა სამიშვილის დედა. აი ნებისმიერ წამაზე დღითი დღე რო შევდივარ აფთიაქში, აი ნელემენტარულით რო დავიწყოთ, აი სიცხის დამგდები, რაღაც გამაყუჩები, დღითი დღე იზრდება ეს მედიკამენტების ფასი. ოჯახიდან ალბათ ერთი ან ორი წევრი უნდა მუშაობდეს, რა, აი საკვებსაც ჰიგიენურ რაღაც ჰიგიენაც ხო გჭირდება, ანუ წამლებზეც მე ვფიქრობ, რომ არ გეყოფა არანაირად. ჩვენ გვაქვს მშობლების აი ესეთი ჩატი, სადაც აი წინა წლიდან მოყოლები, ხო ახალი წელი დაიწყო და ახალი წლიდან ახალი მერიაში თუ ჯანდაცვაში ახალი ისინი შეგვაქვს, მოკლედ განცხადებები, რომ იქნებ რაიმე მოგვარდეს ამ მედიკამენტებთან დაკავშირებით. ყველა დღე არის იმაზე მოკლედ მიმოწერა, რომ აი ფინანსდება, აღდგა თავრობა და ჯანდაცვა უნდა ფიქრობდეს ამ ყველაფერზე, თორე ხა კონკრეტული ორგანიზაცია და კონკრეტული ადამიანი ამას ვერაფერს ვერ მოაგვარებს, ხო? სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ჩვენზე, ჩვენ შვილებზე. 2018 წელს კონკურენციის სააგენტოს დაევალა ფარმაბაზრის კვლევა. ამ კვლევას მონდომა 3 წელი. 3 დღის წინ უკვე გამოქვეყნდა საბოლოო ანგარიში. შუალედური გამოქვეყნდა ნოემბერში, 3 დღის წინ გამოქვეყნდა კონკურენციის სააგენტოს საბოლოო ანგარიში. ამ 3 წელიწადში სამმა ყველაზე მსხვილმა მოთამაშემ, მთავარმა მაფიოზებმა, ჩვენ ესევე წახით ამას, მთელი ფარმაცევტული ბაზრის კიდევ 10% მიიერთა. წერია ის, რომ ამ მსხვილ მოთამაშეებს აქვთ ერთმანეთთან გარიგებები და ეს იმდენად სასაცილოა, რომ აი ალბათ ადამიანები ხვდებიან, რომ ამ აფთიაქებშიც კი, კონკურენტ აფთიაქებში, PSP-ში, GPC-ში, ფარმაავერში და ასე შემდეგ, ფაზდაკლების დღეებიც კი აქვთ სხვადასხვა დღეებში იმისთვის, რომ ერთმანეთს კონკურენცია არ გაუწიო. გააკეთე რამე. ხა ჩვენ გვაქვს სიტუაცია როგორი, რომ ის ვისაც ევალება, რომ ამას დაუპირისპირდეს, ის ვისაც ევალება, რომ ეს სფერო, ასე ვთქვათ, შეისწავლოს, გამოიძიოს, დააჯარიმოს ოლიგოპოლიურ გარიგებებში მონაწილეები და ასე შემდეგ, ის თვითონ წერს კვლევას, თითქოს სახელმწიფო რაღაც მოგვევლინა NGO-ს, რომელიც რაც რეკომენდაციებს გასცემს ნაცვლად იმისა, რომ გამოიძიოს ეს გარიგებები, დააჯარიმოს, პასუხისგებლობა დააკისროს და დაარეგულიროს წამლის ფასი იმისთვის, რომ ადამიანებს არ უწევდეთ საჭმელზე დაზოგვა და ჩვენ უკვე ესეც მითვიცით, გამოკითხვის შედეგებით ვიცით, რომ ოჯახები ზოგავენ საჭმელზე იმისთვის, რომ იყიდონ წამლები. სახელმწიფომ რამდენიმე წლის წინ შეიმუშავა ესეთი პროგრამა. ამ პროგრამას ერქვა ქრონიკული დაავადებების პროგრამა, რაც გულისხმობდა იმას, რომ პენსიონერებს და სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფ ოჯახებს შეეძლოთ უფასოდ, სიმბოლურ ფასად ერთლარად მიეღოთ ის წამლები, რომელიც ამ ქრონიკული მედიკამენტების სიაში ხდებოდა. წინასწარ გამოაცხადა შესყიდვა, შეისყიდა ეს წამლები და მოხდა ის, რომ აი ამ ეგრეთ წოდებული არეთიკური მარკეტინგის გამო, იმის გამო, რომ ექიმებს ფარმაცევტული კომპანიები აიძულებენ ის წამლები გამოწერონ, რომელზეც უფრო მეტ მოგებას ნახულობენ, ექიმებმა ის წამლები საერთოდ არ გამოწერეს, რომელი წამლებიც სახელმწიფო ამ ქრონიკული დაავადების, ქრონიკული მედიკამენტების პროგრამის სიაში შეიყვანა და რომელსაც აი ამ პენსიონერებს და სიღარიბის ხარიბ ოჯახებს უფასოდ დაპირდა. წარმოგიდგენიათ, ანუ სახელმწიფო ამბობს, რომ მე აი ამ კონკრეტულ წამლებს, ქრონიკულ წამლებს, რომლებსაც დიდია დანახარჯი, უფასოდ გავცემ, მაგრამ ექიმები ამ წამლებს არ წერენ, იმიტომ რომ ფარმაცევტულ ბიზნეს არ აქვს ამ წამლების დაყიდვის ინტერესი. ბათუმიდან რამდენიმე კილომეტრში მათ შეუძლიათ, რომ წამალი, რომელსაც წიდულობენ საქართველოში 10 ლარად, იყიდონ ლარნახევრად, 2 ლარად. აი ამ კონკურენციის სააგენტოს ანგარიში მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის მოყვანილი, გავრცელებული წამალი საქართველოში, გულსის საკუთა წამალი საქართველოში, ცეფტრიაქსონი,
რომელიც თვითღირებულება, ანუ ქარხნული ღირებულება არის 50 თეთრი, აი ამ ჯგუფში შემავალი წამლების 85 თეთრი, მაგრამ ის აფთიაქში მისულ ადამიანს საშუალოდ ხდება 16 ლარად და 70 თეთრად. ხო? ეხლა მოდი პირველ რიგში ვთქვათ, რატომ ღირს წამალი თურქეთში იაფი და მე ვთქვათ, გამოიღებს თუ არა შედეგს ის, რომ თურქეთიდან ნებადართული გახდეს წამლების საბითუმო, ესე იგი, შემოტანა. საკითხს იმის შესახებ, თუ რატომ ღირს საქართველოსთან შედარებით თურქეთში წამლები გაცილებით იაფი, განავრცობს თურქოლოგი სანდრო ბაკურაძე. სანდრო უკვე წლებია, რაც თურქეთის სახელმწიფო პოლიტიკას სწავლობს და ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების შესახებ საინტერესო ინფორმაციას გაგვიზიარებს. თავარი მიზეზი იმის არის, რაც განაპირობებს თურქეთსა და საქართველოს შორის წამლების ფასებში ამხელა სხვაობას, ეს არის პირველ რიგში საკანონმდებლო ფაქტორები და ის, რომ თურქეთში საკმაოდ ძლიერია ფარმაცევტული და პროფესიული გაერთიანებები. ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონი იმის გათვალისწინებს, რომ მოითხოვს, რომ თითოეულ ფარმაცევტს ჰქონდეს მხოლოდ ერთი აფთიაქი და აფთიაქს საოცნებლად უნდა ფლობდეს ფარმაცევტი. საკმაოდ ეფექტურად აკონტროლებს ეგრეთ წოდებული ქსელური აფთიაქების გამოჩენის შესაძლებლობას და ამგვარად კარტელიზაციას. რაც შეეხება ფარმაცევტთა პროფკავშირების პროფესიულ ზოგად სიძლიერეს საზოგადოებაში, სანდოდ გამოჩნდა, როდესაც ერდოღანის ხელისუფლებასთან დაახლოებულმა ბიზნესმენმა ეთემ სანჯაკმა სცადა პირველი ქსელური აფთიაქის გახსნა თურქეთში, მაგრამ მას ვინაიდან ძალიან დიდი წინააღმდეგობა მოჰყვა ფარმაცევტთა პროფესიული გაერთიანებების მხრიდან, ეთემ სანჯაკი იძულებული გახდა უკან დაეხია და მას შემდეგ ქსელური აფთიაქების შექმნის მცდელობები თურქეთში ამ მასშტაბით არ ყოფილა და რაც იყო ფაქტობრივად იდეის დონეზე დარჩა და მასევე შეიძლება ითქვას, რომ მოიხსნა დღის წესრიგიდან. საქართველოში არსებული სიტუაცია კი ვფიქრობ განსაკუთრებულ განმარტებას არ საჭიროებს. დღეს არსებული რეალობა ყველანაირ საშუალებას იძლევა იმისათვის, რომ მოხდეს ყველანაირი სახის კარტელიზაცია და ფასების, ასე ვთქვათ, შიდა რეგულირება მსხვილი მოთამაშეების მიერ. ეს კანონი არის ძირითადად 60-70-იანი წლების ნარჩენი, როდესაც თურქეთში კეთილდღეობის სახელმწიფო სიდია საკმაოდ ძლიერი იყო, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ 1980 წლის სამხედრო გადატრიალების შემდგომ მათ ხელისუფლებაში მოსული პარტიები საკმაოდ მნიშვნელოვანად მიიჩნევდნენ პოპულისტურ დისკურსს, მათ ვერც კაბედეს რაიმე სახით სერიოზულ ცვლილებას შეეტანათ ისეთ კანონში, რომელიც უშუალო გავლენას მოახდენ და მათი ამომრჩევლების უმრავლესობაზე, ამ შემთხვევაში საზოგადოების ღარიბ ფენებზე, რომელთათვისაც წამლების ფასი უმნიშვნელოვანესია. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის არაიმდენად იმის ნაწილი, რომ სახელმწიფო მოწოდნებული, რომ ეს ასე იყოს, არამედ იმის, რომ ეს არის პოპულისტური დისკურსისათვის ძალიან სასარგებლო, თუ კი ასე შენარჩუნდება. საქართველოში მთავარი პრობლემა მართველობის სისტემაა, როდესაც მსხვილი კაპიტალი თავადაა გადაქცეული ქვეყნის ერთ-ერთ მმართველ ძალად და ფარმაცევტული ქსელური აფთიაქების და ზოგადად ჯანდაცვის სექტორში მოღვაწე ბიზნესმენები უშუალოდ გვევლინებიან პარლამენტის წევრებად, გავლენიან ლობისტებად და ზოგიერთ შემთხვევაში მინისტრებადაც კი. ანუ ჩვენ შემთხვევაში მთავარი პრობლემა ისაა, რომ პოლიტიკური ძალა უშუალოდ წამლების ფასების არსებულ გაბერილ დონეზე შენარჩუნებით დაინტერესებული პიროვნებების ხელშია. ხოლო მეორე პრობლემა კი ისაა, რომ საქართველოში პოპულისტური დისკურსი სოციალურ საკითხებს ბევრად უფრო ნაკლებად ემყარება, ვიდრე იგივე ნაციონალისტურს და რელიგიურს და შესაბამისად საზოგადოებაში არსებული აზრი იმდენადაა შეცვლილი, რომ ფასების ნებისმიერი სახის რეგულაციაც კი არ აღიქმება იმდენად მნიშვნელოვან საკითხად, რომ მასთან დაკავშირებული რაღაც ჯერჯერობით სერიოზული პოლიტიკური ფასის მატარებელი იყოს და ამგვარად პოლიტიკოსებიც არ თვლიან საჭიროდ, რომ ამ საკითხებზე თან დაკავშირებით რეალური ნაბიჯები გადადგან. რას გულისხმობს თურქეთის წამლის რეგულირების მოდელი? თურქეთმა შეარჩია ხუთი ევროპული ქვეყანა, სადაც წამლები ღირს ყველაზე იაფი. საბერძნეთი, საფრანგეთი, იტალია, პორტუგალია, ესპანეთი. თურქეთი ამ ხუთ ქვეყანაში აკვირდება წამლების ფასს და ამბობს, რომ ამ ხუთ ქვეყანაში ყველაზე იაფი, სადაც ღირს, ის ფასი ეღირება თურქეთშიც წამლებს. ეს ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეს არის თურქეთის რეგულირების მოდელი. ეხლა ჩვენ რას გვეუბნება მოკლედ ღარიბაშვილის ინიციატივა?
იგი 2013 წლიდან ქართული ოცნება ჯერ ბიჯინა ივანიშვილის პირით, შემდეგ სერგეენკოს, მოგვიანებით ტიკარაძის და ღარიბაშვილის ენით გვეუბნება, რომ აი მუშაობენ, აი დღე-დღეზე სამუშაო ჯგუფები შექმნილია. სამუშაო ჯგუფები არიან კოორდინირებაში, სწავლობენ საერთაშორისო გამოცდილებას და შეიმუშავებენ და აი ძალიან მალე, ორ კვირაში, ერთ თვეში, სამ თვეში ჩვენ გვექნება რეგულირების მოდელი. და უკვე გავიდა 10 წელი. და დიდი მოთმინებით ველოდებით რა იქნება ეს მოდელი. და რამდენიმე დღის წინ პრინციპში უკვე გამოჩნდა, რომ აი ამ რეგულირების თავი ღერძი იქნება ის, რომ თურქეთიდან ნებადართული იქნება ეგრეთ წოდებული პარალელური იმპორტი. ხა კარგად რომ გავიგოთ, რას ნიშნავს ეს და როგორი ცინიკური ტყუილი არის, მოკლედ ეს კარგად რომ გავიგოთ, ხო? 2009 წლიდან საქართველოში მოქმედებს ეგრეთ წოდებული ეს პარალელური იმპორტი. რაც ნიშნავს იმას, რომ ვინაიდან აი ამ ჩვენს ადგილობრივ კომპანიებს აქვთ ექსკლუზიური შეთანხმებები წამლის წარმოებელ კომპანიებთან, მათ შემოაქვთ, მხოლოდ მათ აქვთ კონკრეტული წამლების ამ წამლების დამამზადებელი ქარხნებიდან ყიდვის და საქართველოში შემოტანის უფლება. 2009 წელს მთავრობამ, პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელმაც თქვა, რომ არა, შეიძლება პარალელური იმპორტი, მაგალითად შეიძლება ქართული შემომტანი წავიდეს საბერძნეთში, იყიდოს წამლები იაფად და შემოიტანოს საქართველოში. ასეთი ქვეყნები 30 ქვეყანა განსაზღვრა. ეს არის ევროკავშირის ქვეყნები, სამხრეთ კორეა, შეერთებული შტატები და იაპონია. რამდენიმე დღის წინ რა თქვა ღარიბაშვილმა? ღარიბაშვილმა თქვა, რომ აი ამ 30 ქვეყანას დაემატება თურქეთი. ანუ თურქეთიდანაც ნებადართული იქნება წამლის შემოტანა. ეს არის, როგორ გითხრათ, ანუ 10 წელი დაჭირდა იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის მიღებულ მოდელს, რომელიც გულისხმობდა 30 კაცრად რეგულირებული ბაზრიდან პარალელური იმპორტის დაშვებას, ქართულ მოსნებამ თქვა, რომ მე შემიძლია ამ 30 ქვეყანას ერთი ქვეყანა დავამატო. თქვენეული ხედვა როგორი იქნება ამ პრობლემის გადაჭრის, რო გითხრათ? ერთი არის წამლის ფასის რეგულირება, რომლის გარეშეც უბრალოდ ვერცერთ ქვეყნებ შეიძლება თქვათ, რომ ვერცერთმა ქვეყანამ ფასს წარმოქმნის რეგულირების გარეშე წამლზე ხელმისაწვდომობა ვერ უზრუნველყო. აი შეერთებული შტატები იყო ერთი მაგალითი, რომელიც არ არეგულირებდა და უკვე შეერთებულმა შტატებმაც კი ამის რეგულირება დაიწყო. სახელმწიფომ ასევე უნდა დაადგინოს სასიცოცხლოდ აუცილებელი წამლების სია. ანუ ეს რა წამლებია? ეს არის ყველაზე გავრცელებული წამლები, რომელიც შეესაბამება ყველაზე გავრცელებულ დაავადებებს. სახელმწიფომ უნდა იცოდეს, რა არის ასეთი წამლები და მასზე უნდა კონდეს განსაკუთრებული პატრონაჟი. სახელმწიფომ უნდა დაადგინოს ექიმების მინიმალური ხელფასი, იმიტომ რომ ექიმებს ამ ძარცველურ სქემებში მონაწილეობა და არასაჭირო წამლების გამოწერა უწევთ არამხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ინტერესთა კონფლიქტში გახვეული კლინიკების თანამშრომლები არიან, არამედ იმიტომაც, რომ ისინი ფარმაცევტული მაფია ჯერ დაბალ ხელფას უნიშნავს მათ, რომ შემდეგ პაციენტების ძარცვაში მონაწილეობა აიძულოს. სახელმწიფომ უნდა გაზარდოს წამლების თანადაფინანსება. ჩვენ ამაზე ვერ ვილაპარაკეთ, მაგრამ დღეს, რასაც ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ ყოველი 100 ლარიდან, რომელსაც ჩვენ წამლებში ხარჯავთ, მხოლოდ 2 ლარს აფინანსებს სახელმწიფო. თქვენ გაგიჭირდებათ ისეთი ქვეყნის პოვნა, სადაც სახელმწიფო ესე მინიმალურად მონაწილეობს, ესე მინიმალურად მონაწილეობს წამლების ხელმისაწვდომობის და თანადაფინანსების პროცესში. საქართველოში, ესე იგი, შემოდის წამლები და საქართველოშივე იწარმოება წამლები, რომელსაც არავინ არ აკონტროლებს პრინციპში რა არის. ეს შეიძლება იყოს ცარციც, მაგალითად, მაგრამ ეს შეიძლება იყოს რაღაც, რაც აღმოჩნდეს არა, კონდეს არა ამ კურნალობის ეფექტი, არამედ მოწამვლის ეფექტი. სახელმწიფომ ხარისხის კონტროლი უნდა უზრუნველყოს. ჩვენ მილიარდ წელიწადში წამლებში ხარჯავთ იმიტომ, რომ ამ წამლებს კურნალობის ეფექტი არ აქვს და მეტი წამლების შეძენა გვჭირდება. და სახელმწიფომ აუცილებლად უნდა დაიწყოს ფიქრი აი ამ გასხვისებული კერძო კლინიკების
დეპრივატიზაციას, რომლის გარეშეც შეუძლებელი იქნება ჯანდაცვაზე, სახელმწიფოს არ იქნება ბერკეტი, რომ ჯანდაცვაზე, ქვეყნის ჯანდაცვაზე კონტროლი ქონდეს. და აი ამ კერძო კომპანიებს მოგების მიზნის გარდა სხვა მიზანი არ ამოძრავებთ. არანაირი სხვა მიზანი, ანუ ისინი ასე ვთქვათ, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურას ფლობენ იმდენად, რამდენადაც ეს ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა მათთვის არის შემოსავლის წყარო, მოგების მიღების წყარო. როგორც კი მოგება არ არის იმხელა, რამდენიც ევექსის და სხვა კლინიკების შემთხვევაში, სხვა კლინიკების ფლობელებს მოეწონებათ, არ არის მაღალი, ისინი იღებენ დახურვის გადაწყვეტილებას. და იმათ ეხა ცხადი არ აინტერესებთ ტყიბულელი ქალის ჯანმრთელობა, რომელიც რისკის ქვეშ დადგება, თუ ტყიბულში არ იქნება სამშობიარო. როგორ წარმოგიდგენიათ, მშობიარე ქალი ტყიბულიდან გააქანონ რომელიმე სხვა რაიონულ ცენტრში ან ქალაქში იმისთვის რომ მიიღოს ის მომსახურება, რომელიც ჭირდება. და ასეთი უამრავი შემთხვევა არის, ტყიბული ბოლო პერიოდის არის. ხო, აი თქვა, სვანები დღეს ითხოვენ, სვანეთში ითხოვენ დიალიზთან დაკავშირებულ მომსახურებას. ხო, არ არის ეს მომსახურება, იმიტომ რომ ინტერესი არ აქვს კერძო ბიზნესს, რომ ესეთი მომსახურება, იმიტომ რომ მომგებიანი არ არის. როცა ჯანდაცვის სისტემის მთავარი მიზანი არის მოგება, იქ შეუძლებელი არის ვილაპარაკოთ ჩვენ საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე. ბაკო, ძალიან დიდი მადლობა ვრცელი მიმოხილვისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ.